ვაგრძელებ ჩვენს დღევანდელ გადაცემას. დარწმუნებული ვარ, რომ გუშინ 5 ნოემბერს სოციალურ ქსელებში შეხვდებით ფოტოს, რომელიც ასახავს პოლარულ ციალს. ოღონდ ეს ყველაფერი მოხდა საქართველოში და ცენტრალურ ევროპაში, ასევე აღმოსავლეთ ევროპაში, სადაც არ არის ეს ამით არ არის. ხო, ნამდვილად უჩვეულო ამბავი, თან ეს ყველაფერი იყო წითელ ფერში გამოსახული. რასთან გვაქვს საქმე? ძალიან ბევრი ადამიანს გაუჩნდებოდა ამ ყველაფერზე კითხვა, ძალიან ბევრი სტარი წარმოდგენას არსებობს ამ ყველაფრის შესახებ და იმისაც, რომ ხო, ყველა კითხვაზე ამომწრავი პასუხი მივიღოთ და დავანგრიოთ ეს სხვადასხვა მითი, რომელიც ამ თემის გარშემო არსებობს, გადავწყვეტთ, რომ ჩვენთან სტუმრად მოგვეწვია ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და კოსმოსური კვლევების ცენტრის დირექტორი ქალბატონი მაია თოდუა. მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და მოდი პირველ რიგში ვისაუბროთ, რა არის პოლარული ციალი, რა ფენომენია კოსმოსური ეს და როგორ ხედავთ ჩვენ ამ ყველაფერს ზემოთ წაში? კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პოლარული ციალი, ეს არის დედამიწის ატმოსფეროზე გავლენას ახდენს დამუხტული ნაწილაკები, რომელიც მოდიან ახლო კოსმოსიდან, მზიდან, ახლო კოსმოსიდან. და ეს იწვევს ამ ვიზუალურ ეფექტს, ხო, რაც გვაქვს, ძალიან ლამაზი ფერები. დიახ, დიახ, დიახ. ძალიან ლამაზი ფერები, ну, ძირითადად ეს პოლუსებთან არის, ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსებთან, იქიდან ჩანს და ასევე უფრო 60 გრადუსზე უფრო მაღალ განედებზე ჩანს. ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენაა, ამაში არაჩვეულებრივი და რაღაცა განსაკუთრებული არ არის. ჩრდილოეთში, ვინც ცხოვრობს, მაგალითად ნორვეგიაში, ფინეთში, მათთვის ეს ხშირი მოვლენაა, მათ შეუძლიათ ამის დანახვა. ტურისტები ჩადიან. ხო, ხალხი ამაში ფულს იხდის, რომ ეს ყველაფერი ნახოს. დიახ, დიახ, ზუსტად. მაგრამ აი ჩვენთვის არის ეს ძალიან იშვიათი მოვლენა, ჩვენთან დაბალგანებებზე 42 განძევართ ჩვენ და აი ამ ადგილას ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ მოხდა, რამ გამოიწვია ის, რომ ჩვენთან გაჩნდა ეს ციალი ულამაზესი ფოტოები? მნიშვნელოვანი მოვლენა რატომ მოხდა? კი ბატონო, ამაზეც იპასუხოთ. ესე იგი, ამისი მთავარი მიზეზი არის მზე. მზეზე რაც ხდება, რა მოვლენებიც ხდება მზეზე. მზე იწვევს ამას ყველაფერს, ამ ციალსაც და მზე ამ დროს იცვლის თავის აქტივობებს. ხანდახან ძალიან აქტიური ხდება, ხანდახან ნაკლებად აქტიური და რას ნიშნავს ეს აქტიური ძლიერი და მეტი და ნაკლები? 11 წლიანი ციკლია. როდესაც ძალიან აქტიურია, მზეზე ხდება ძალიან ბევრი სხვადასხვა ესეთი მოვლენები, მაგალითად როგორც არის ანთებები, მზეზე დაბერზე ამოფრქვევები, რასაც ვეძახით ხოლმე კორონალ მასის ამოფრქვევებს. ამ დროს ძალიან მაღალ ენერგიული ნაწილაკები ამოიფრქვევა მზეზე დაპირიდან და ვრცელდება მთელ მზის გარშემო, მთელს აი მზის სისტემაში, მზის სივრცეში და რაღაც ნაწილი იქიდან აღწევს დედამიწამდე. და აი მე ხდება აი ამ ნაწილაკების ურთიერთქმედება დედამიწის ატმოსფეროსთან და მის მაგნიტურ ველთან. დედამიწა ჩვენი არის დიდი მაგნიტი თავის ჩრდილოეთ სამხრეთ პოლუსით და აი ამ ეს ურთიერთქმედებები ყველაფერი იწვევს მერე აი ამ ციალის გაძლიერებას, ცვლილებას და აი ამაზე არის რამდენად ძლიერი იყო ეს ამოფრქვევა, როგორ იმოქმედა მან დედამიწაზე. ანუ ეს იმას ნიშნავს, ძალიან ძლიერი იყო, რადგან ისეთ ქვეყნებში გაჩნდა ეს ციალი, სადაც უჩვეულო იყო. ძალიან ძლიერიც იყო და ამავე დროს მიმართულებასაც აქვს მნიშვნელობა. აი ახლა მაგალითად ეს ამოფრქვევა რო ყოფილიყო ეს ამოფრქვევა სხვა მიმართულებით, საწინააღმდეგო მიმართულებით, შეიძლება მაინც და მაინც დიდი ეფექტი ამ შემთხვევაში არ იქნებოდა. ამასაც აქვს დიდი მნიშვნელობა. ხალხო მაია, თუ ყოფილა ადრე მსგავსი, ამიტომ რომ ჩვენ ახლა ციფრულ ერაში ვართ და ძალიან ადვილი იყო დაფიქსირება ამის წინასწარ რაღაცნაირად მზაობაც ქონდათ საზოგადოებას. აი თუ ყოფილა საქართველოში მსგავსი რამ ადრე და ცოტა დრამატიზებაც მოხდა ამ პროცესის და აი ეს წითელი ციალი ესე რომ ვთქვათ და
ცოტა რომ შეშინებული ვარ. აბუხსნათ საზოგადოებას, რატომ მოხდა ახლა პირობითად და თუ მოხდა რა ადრე. დიახ, ეს მოვლენა მომხდა რა ადრეც. ანუ ჩვენთან გამოჩენ. დიახ, აბასთუმის ობსერვატორიაში 1990 წლების დასაწყისში იყო დაფიქსირებული ატმოსფეროს კვლევის ლაბორატორიაში ჩვენთან ეს მოვლენა, ну, იმის მერე არ ყოფილა, აგვეცოდინებოდა როგორც მინიმუმ. ის სამეთე რა ცდარი წარმოდგენები შეიძლება არსებობდეს ამ ხელა რაღაცა კოსმოსურ მოვლენებთან მიმართებით, ну, ეს ოდით გამე უყარს კაცობრიობას რაღაცებს დაკავშირება ამ ყოველთვის, მაგრამ აი დღესდღეობით თუ არსებობს რაღაცა. კი, რა თქმა უნდა, არის დღესაც ესეთი შეგრძნება რომ რაღაც აპოკალიფსი ხდება, რაღაცა ძალიან ესეთი სერიოზული მოვლენა. Ну, რა თქმა უნდა, ამას რაღაც გარკვეული გავლენა ჩვენზე და დედამიწაზე აქვს, თუმცა ახლა ის რომ რაღაც განადგურდება ცივილიზაცია და რაღაც ესეთი მოხდება, ამის საფუძველი არ არსებობს. ამის საფუძველი არ შეიძლება მოახდინოს დედამიწაზე გასმამო. რა თქმა უნდა, მაინც ახდენს გავლენას, იმიტომ რომ ესეთ აი ჩვენ დავინახეთ უკვე თუნდაც ესეთი ემოციური და ფსიქოლოგიური გავლენა ეს უკვე ადამიანზე ძალიან მოქმედებს. გავლენა აქვს ტექნოლოგიური ტექნოლოგიებზე, იმიტომ რომ ჩვენ გამვივითარდით ტექნოლოგიურად ბევრად უფრო მეტად ვიდრე ვიყავით აი თუნდაც 100 წელს წინ, ხომ? და ჩვენი დღევანდელი ცივილიზაცია ადამიანის და ჩვენი ტექნოლოგიები პირდაპირ არის დამოკიდებული იმაზე თუ რა ხდება მზესა და ზედამიწა კავშირებზე, ასე ვთქვათ. ასეთ ცნებაც არის შემოსული, ზედამიწა კავშირები, კოსმოსური ამინდი და ასე შემდეგ. აი, უცებ რაც მომდის თავში, ესე იგი 2022 წელს მზეზე ერთ-ერთი ძლიერი ამოფრქვევის დროს ილონ მასკის მიერ გაშვებული სტარლინკის ეს სატელიტები მთლიანად განადგურდა. მთლიანად გამოიდა მწყობრიდან და განადგურდა. ეს გავლენას ახდენს, ну, დედამიწაზე და ახლო კოსმოსზე და ჩვენს ხელოვნურ თანამგზავრებზე, სატელიტებზე, რომელზეც ჩვენ დღევანდელი ცხოვრება, GPS-ები, ეს ინტერნეტი, უკვე ამაზე ვართ დამოკიდებულები, ხო? მიჯაჭვული და დიახ, დიახ, დიახ. და სხვათა შორის ახლა გამახსენდა ეს ამბავიც ასტრონავტები რაღაც რამდენიმე თვის წინ გასული იყვნენ ის ასე ვთქვათ კოსმოსში გამოვიდნენ სადგურიდან და ამ დროს მოხდა ამოფრქვევა და ძალიან გაუმართლათ რომ ეს ამოფრქვევა სხვა საწინააღმდეგო მიმართულებით წავიდნენ თუ მათ მიმართულებით რომ წამოსულიყო იქ ამბობდნენ რომ შეიძლება სიცოცხლის ვერ გადარჩენილი. ანუ იმ ადამიანებს ეს აქვს ძალიან დიდი გავლენა, რომლებიც კოსმოსურ სადგურებზე მარგებელები მუშაობს, ხო? Ну, მიქ სადგურებს აქვს თავიანთი დამცავი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს დიდი ხანია ვიცით, რომ უნდა იყოს დაცული სადგურები ამისგან, მაგრამ სხვა შორის აი თვითფრინავებზეც ეს მაღლა 8 კილომეტრის სიმაღლეზეც უფრო მეტი გავლენა აქვს ამიამ გამოსხივებას ვიდრე აქ ჩვენთან, ჩვენ ძალიან გვიცავს მაგნიტური ველი სხვათა შორის, აი ამ მზის ძლიერი გამოსხივებისაგან ოზონი გვიცავს, რომლის გარღვევაც პრობლემაა და რა თქმა უნდა, კვლავ პოლარულ ციალს დაუბრუნეთ, რომელიც ახლა რო ვიხილეთ რამდენიმე დღის წინ, მიჩვეულებრივად რომ სხვა ფერში ჩავს ხოლმე ზირითადად, ხო? რაღაც მწვანე და ხო გარდამავალი და მოვალი. ეს რა ურთიერთქმედების შედეგად იყო მიღებული? იცით რა, აი ეს ფერები როგორ ჩნდება, ეს დამოხტული ნაწილაკები ეჯახება იმ ნაწილაკებს, რომელიც არის ჩვენს ატმოსფეროში, ეს არის ძირითადად აზოტი, ჟანგბადი, ნახშირორჟანგი და ასევე სხვა ატომებიც და ძირითადად ამ წითელ და მწვანე ფერს იწვევს ჟანგბადზე ჟანგბადის მოლეკულებზე ურთიერთქმედება. და ასევე გააჩნია ნაწილაკების ენერგეტიკულ სიმძლავრეს, ასევე რა ქვია,
რაოდენობას ამ ნაწილაკების ენერგეტიკას და აი ამაზე არის დამოკიდებული ის თუ რა ფერს ვხედავთ უფრო მეტად და ასების სიმაღლეზეც შეიძლება ამის წინასწარ განსაზღვრა გამოჩნდება თუ არა ეს ციალი ჩვენთან რომ მოვემზადოთ და ვნახოთ თქვა შემდეგისთვის არის რა აი ახლა უკვე დღევანდელი ტექნოლოგიების დახმარებით დღეს ბევრად უფრო მეტი ვიცით და ბევრად უფრო კარგად შეიძლება მის წინასწარ კონტროლებას სხვათა შორის არის სპეციალური საიტები Space Weather მაგალითად არის ესეთ საიტი ასევე ამერიკის NASA-ს საიტებია სადაც დევს ხოლმე რაღაც მონაცემები თუმცა არის ასევე სპეციალური მოდელები რომლებიც აკეთებენ გარკვეულ წინასწარმეტყველებას. აი როგორც გითხარით, აი ამოფრქვა რო ხდება უშუალოდ, ხო? რაღაც გარკვეული დრო ჭირდება იმას, რომ ნაწილაკებმა მოაღწიონ დედამიწაზე და უკვე შეიძლება რაღაც გათვლა ალბათობის, რომ რამდენად შესაძლებელია. ფაქტობრივად ეს არის მეცნიერება და მეცნიერების შედეგია ის, რაც ხდება და ცოდნა იმისა, რომ ეს ყველაფერი რეალურია, ალბათ იმითებს ამსხვრებს, რომელსაც ადამიანები ქმნიან სწორედ იმის გამო, რომ არ ვიცით, არ ვიცით და უცებ ეს წითელი ფერი, უცებ ეს რაღაცა ციალი, რომელიც თქვენ როგორც ახსენეთ 90-იან წლებში იყო და ახლა განმეორდა, რა თქმა უნდა შეიძლება იყოს შეშფოთებისაგანიც, ხო, რაღაცა გარკვეული გრამატიკა აი ხო ხო კარგად ახსნა ქალბატონმა მაიამ რა იწევს ამას და მე ვფიქრობ აი ეს რაღაც ემოციური მუხტი რომელიც წამოვიდა ციალის გამო ცოტა დაიწევს ამ თქვენი საუბრის შემდეგ აუცილებლად შემოვიდა თქვენთან პირადად ზარების შეკითხვები ახლობლების ნაცნობები რა თქმა უნდა აი რა იყო მაგალითად ყველაზე ხშირი შეკითხვა რომ რა მოხდა აპოკალიფსის წინაპირობა ხომ არ არის ეს მაგველოდება მომავალში და ასე შემდეგ სხვათა შორის აი ხშირი შეკითხვა იყო არის თუ არა ამისი გავლენა ჯანმრთელობაზე ადამიანზე მე ახსენე ეს მზის ქარი ხომ და გეომაგნიტური ქარიშხლები, აი ეს ძლიერი ამოფრქვევები და მაგნიტურ ველთან, დედამიწის მაგნიტურ ველთან კავშირი იწვევს ხოლმე ეგრეთ წოდებულ გეომაგნიტურ ქარიშხლებს. ახლა ჩვენ ამ ქარიშხალს ისე ვერ ვგრძნობთ როგორც ქარს, ჩვენ რა დღეს რო არის ქარი ქარი. შეიძლება საერთოდ ვერაფერი ესეთ ვერ ვიგრძნობ. ვერ აღვიქვა. აი ხელსაწყოები კი, ელექტრო ხელსაწყოები, რა თქმა უნდა, ამას აღვიქვა, მაგრამ ჩვენი ორგანიზმი, ასე ვთქვათ, ესეთნაირად ამას ვერ აღიქვამ. შეიძლება არც ვიცოდეთ, რომ არ გწოდლოდა იქ ხელსაწყოთი გაზომი ინტერნეტის და იმის საშუალებით, მაგრამ არის ესეთი შანსი, რომ გარკვეულწილად გარკვეული აი მაგალითად გოსისტალთა დაავადების მქონე ვისაც უფრო ძლიერად აქტივ შეიძლება იყოს რაღაც კავშირი რომ მათზე იყოს უფრო მეტად აღქმული ასე ვთქვათ ეს მოვლენა მიმდინარეობს ამაზე კვლევები ახლა 100%-ით ვერ გეტყვით რომ რამდენად ზუსტია მაგრამ მიმდინარეობს კვლევები არის გარკვეული შედეგები ამასთან დაკავშირებით მაგრამ ის რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს რაღაც ადამიანების ჯანმრთელობა რაღაც ვირუსების გამოიწვიება ადამიანებმა ხო ჩვენს ჯანმრთელობაზე და დაღუპვა ხო ეს ყველაფერი არის სტარი წარმოადგენს აი ასტრონავტები რო იყვნენ გარეთ გამოსული აი მათზე შეიძლება კოსმოსში ყოფას კოსმოსში ხო ჩვენ გვიცავს ჩვენი ატმოსფერო და მაგნიტური ველი აი ამ დამცავ იმაში ვართ საოცარ ადგილას მოგხვდით ძალიან გვიცავს ანუ ჩვენი მზე არის ჩვენი სიცოცხლის წყარო დედამიწის ადამიანების ჩვენი სიცოცხლის წყარო მაგრამ ამავე დროს ზიანის მოყენება შეუძლია თუ საბოლოო ჯამში მე როგორც ვხვდები ჩვენ რაღაცა უფრო სტერეოტიპების ქვეშ ვართ ხოლმე მოქცეული იგივე ეს რაღაც მაგნიტური ველი ეს ამოფრქვევები თუ ქარიშხლები რატომღაც ძალიან ისეთი აქტუალური თემაა ხოლმე და ადამიანების მგრძნობელობას იწვევს ამ საკითხებთან მიმართებაში ძალიან კარგია რომ დღეს ფაქტობრივად გავერკვიეთ ჩვენი მაში რომ ეს ციფელი ფერი არ ნიშნავს აპოკალიფსს რომ ეს ყველაფერი არ მოქმედებს ჩვენს სასიცოცხლო ენერგიაზე ჩვენს თემასთანაც არის მაშინ გარემო პირობებზე გადაბრალება
I'm going to go to the house.